საქართველოში არაალკოჰოლური სასმელების მწარმოებელთა ასოციაცია იქმნება. ასოციაციის პრეზენტაცია დღეს ასტრონულ ედისონში გაიმართება. როგორც დამფუძნებლები განმარტავენ, ძალისხმევა სექტორის პრობლემების მოგვარებისა და არააქციზური საქონლის მარკირების წინააღმდეგ გაერთიანებენ. ღონისძიებაზე ჟურნალისტების კითხვებს უპასუხობენ ასოციაციის დამფუძნებლები მსხვილი კვართული კომპანიების. Coca-Cola Bottlers Georgia, Siberia Refreshments, Aqua Geos, IDS ბორჯომის საქართველოსა და წყალი მარგებელის წარმომადგენლები. ქართული მწარმოებლების გაერთიანება დარგში არსებული პრობლემების გადაჭრისათვის სფეროს მომავალი განვითარებისა და ექსპორტის გაძლიერებისათვის სხვადასხვა სახის ერთობლივი პროექტების განხორციელებას გეგმავს. ასოციაციის შექმნის მიზანი პირველ რიგში არის სწორედ ის, რომ დარგში არსებული პრობლემების ერთობლივად გადაწყვეტა მოხდეს. პირველ რიგში ეს არის არააქციზური საქონლის სავალდებულო მარკირების შესახებ. ორჯერ მიმართეს წარმოებლებმა ასოციაციამ ფინანსთა სამინისტროს ღია წერილით მიმართეს ასევე პრემიერ-მინისტრს იმისათვის, რომ ამ საკითხში მომხდარიყო გარკვევა როგორც ფინანსთა მინისტრის, ასევე თვითონ ხელისუფლების, რადგან საექსპორტო ბაზრებზე ჩვენი პროდუქცია გაძვირდებოდა და არაკონკურენტუნარიანი იქნებოდა სხვა პროდუქციასთან შედარებით. სამწუხაროდ ფინანსთა სამინისტროდან არ არის არანაირი